Siteli Raindi. Სწორედ ასე ითარგმნება კაცობრიობის ისტორიაში ყველაზე ძლევამოსილი იმპერიის დღევანდელი დედაქალაქის სახელწოდება. 1629 წელს მდინარე ტულის ნაპირთან ბუდისტური მონასტრის ირგვლივ დაარსებულ ქალაქ ურგეს სახელი უკანასკნელად 1924 წელს შეეცვალა. Mongoli halkis gadaçqvetelebas khalakistvis Chingis Khanis patirsatsemat Batori anu Raindi daerkmiat martvelma kommunisturma partiam tsin revolutsiuri feri tsiteli daurto. Soret amitom dges am khalaks mteli msoplio Ulan Batoris sakhelit itsnibs. Mongolebi ambobe rom geli da mgelze upro mgeli unda iqo tu chrdiloetidan datvi samkhretidan ki drakoni gemezoblebao. Ასეც ხორობენ ორ მძლავრ მეზობელს ჩინეთსა და რუსეთს შორის. Გაუსაძლის სიცხეებსა თუ აუტანელ სიცივეში სტეპებს მგლებივით მოდებულნი და საკუთარი ქვეყნის კეთილდღეობაზე ზრუნავენ. Დღეს მონღოლეთი აზიაში ერთ-ერთ სტაბილურად მზარდი ეკონომიკის მქონე ქვეყნად ითვლება. Მეც აქ არ ვიქნებოდი და არც სხვები იქნებოდნენ და ამას ვერ აღშენებდნენ. Ro ar ari აქ არისო სტაბილურობა. Დღესდღეობით ჩვენ მიგვაჩნია რომ ყველაზე სტაბილური ეკონომიკური და პოლიტიკური მდგომარეობა არსებობს მონღოლეთში. Რამაზ თორია ერთადერთი ქართველი ბიზნესმენია, ვინც ამჟამად მონღოლეთში მოღვაწეობს. Ის ულანბატორში პირველად 6 წლის წინ ჩავიდა და მალევე გადაწყვიტა საკუთარი ბიზნესი რუსეთიდან მონღოლეთში გადაეტანა. მისი კომპანია ამ ქვეყნის ეკონომიკის განვითარებაში მომდევნო 5 წლის განმავლობაში 25 მილიონი დოლარის ინვესტიციას განახორციელებს. აზიური სავაჭრო ცენტრის გახსნა, რომელსაც ის ამჟამად აშენებს, მომავალი წლის გაზაფხულზე იგეგმება. Შეგვიძლია პირველი ნაბიჯი შევთავაზოთ საქართველოს სავაჭრო პალატას, ჩამოვიდნენ, ხელს შეუწყობთ ყველაფრით, მივცემთ დარბაზებს, მივცემთ ყველა პირობებს შეუქმნით იმაზე, რომ აჩვენონ მონღოლებს, რა გვაქვს ჩვენ საქართველოში. Tu საქართველო მოინდომა, მონღოლები მზად არიან. Წითელის რა მოგახსენოთ, თუმცა ულანბატორიცა და მთელი მონღოლეთიც რომ კლავინდებურად გარდასულ დროთა დიდები ცხოვრობს და ჩინგის ყაენი ღვთაების რანგში აყვანილი, ამას მონღოლეთში ჩასული ტურისტი ყოველი ფეხის ნაბიჯზე იგრძნობს. ეს ემოცია კიდევ უფრო მაშინ მძაფრდება, როცა ულანბატორიდან 50-ოდე კილომეტრში ცონჟინ ბოლდოს სახელით ცნობილ ადგილს ეწვევი. Chingis Khanis imperiis daarsebidan 800 წლისთავის აღსანიშნავად 2006 წელს ამ ტერიტორიაზე გრანდიოზული მშენებლობა დაიწყო. Და ზუსტად 2 წელიწადში მონღოლებმა საკუთარ იმპერატორს უზარმაზარი 40 მეტრიანი ქანდაკება აღუმართეს. ეს ეგლი დღეს გინესის რეკორდების წიგნშია შესული, როგორც მხედრის ყველაზე მაღალი ქანდაკება მსოფლიოში. Ras 50 ტონიანი ქანდაკების კვარცხლბეკის ფუნქციას 10 მეტრიანი შენობა ასრულებს, რომელშიც მუზეუმია განთავსებული. ბრგლოვან ნაგებობას 36 კოლონა ამშვენებს, რომელიც მონღოლეთის იმპერიის მართველი ხანების სიმბოლოა. მუზეუმში ორი მნიშვნელოვანი ექსპონატია, ისინი ზომებით ჩინგის ყაენის ქანდაკება შეესაბამება. გადმოცემის თანახმად, ჩინგის ყაენმა, რომელიც ამ ტერიტორიაზე იყო დაბანაკებული და სალაშქროდ ემზადებოდა, მინდორში ოქროს მათრახი იპოვა. ეს 4 მეტრიანი მოოქროვილი ექსპონატიც სწორედ ჩინგის ყაენის მონაპოვარის სიმბოლოა. ტრადიციული მონღოლური ჩექმა, რომელიც აქვია გამოფენილი, 6 მეტრის სიმაღლისა და 2 მეტრის სიგანისაა. ის 3 ტონას იწონის 16 წლის დიზაინერმა გოგონამ, მის დასამზადებლად 125 კვადრატული მეტრი ნაჭერი და 225 კვადრატული მეტრი საქონლის ტყავი გამოიყენა. თქვენ წარმოიდგინეთ ამ ფეხსაცმლის ზომაც დადგენილია და ის 6705 შეადგენს. ქვეყნის დიადი ისტორიის და კულტურული ტრადიციების სადარაჯოზე დგომა ყველა მონღოლის ვალია. გამონაკლის არც ზორგით მაშბათი წარმოადგენს. მონღოლეთის ტრადიციული მშვილდოსნობის ასოციაციის პრეზიდენტი ისარს ისარში ნამდვილად ვერ სვამს. Თუმცა იმ იარაღის შესახებ, რომელმაც მისერს მთელი აზია და ევროპის ნაწილი დააპყრობინა, ყველაფერი ზედმიწევნით ზუსტად იცის. Წაინ მომბოთ
Mongolurim Shwildi, Swairebis Mzgavsi, Aragizgan, Imit Ganswaldeba, Rom, Shedarbit Mokleda, Shidam Khareshez Nekilia, Misi Khmarebat Khenzej Domisas Zalian Mosakher Khebeliarat, Mongoluri Armii este Sasi Sotholodom Nishnolovani, Kardamisas Hwam Shwildebis Ganganswaldebit, Romlepsat Umetes Silat, Khizgan Klidnen, Mongoluri Aragiz Shidanat Ilir Kebit, Kare Detalebiki, Khti Levit Mzaddeboda, Agnishnuli Masalam Shwils Med Drekadovas Zenda, Razi Isris Torsnis Simzula Rezia Isaheboda. Bizanshi mohvedris shemtkhovashi mters rasakhis javshanits arunda tsmoda mains ganzeruli iqo. Mongoluri dghesasauli mshuldosnobis gareshe tsarmoudgenelia. Shejibris is sakheoba romlitats moisreebi ertmanets epaekrebian satavs manjurielebis batonobis droidan igebs. Dam problema mongol mebzoleps isris rola vera ukrzales, tumtsa iaragis khmarebisa da ertmanetan gajibrebis mkatsri tsesebi daudgines. Momso mashkel tko artmuch baytko esishta. Manjurielebma pirveli rikshi tsxenidan chamoksves da tsvetiani isrebi aseti blagvi isrebi chegvitsvales. Samiznis daqeneba adamianis simagleze agvigzales. Amitom rotsa shejibrebas vaqobt samizne romelits 60 patara rgulisgan shedgeba, mitsidan daakhloebit 30 santimetrzia daqenebuli. Tavad msroleli samiznedan 75 metrshi dgeba da isarts ise ushvebs rom tsitel rgoleps praktikulad ver khedavs. Tu samizne da aziana, ese igi man mters tavshi muartva. Tu isari samizne da 30 cm siakhloves daeca tanshi, kholo tu 1 metri siakhloves pekhebshi. Shwildis ris rolis mongolur traditsiebshi garkvevis shemdeg sakutari marjvenits gamotsda utsade. Isari ase unda idos? Da, da, da. Eshe კი ასე, მშვილდი კარგად დაიჭირე და მძლავრად მოზიდე. ისრის როლა არც ისე ადვილი აღმოჩნდა, როგორც ეს ერთი შეხედვით ჩანდა. თუმცა მე იმითაც კმაყოფილი დავრჩი, რომ პირველი გასროლისას სამიზნეს არ ავაცილე. Კიდევ ერთი ტრადიცია, რომელიც მონღოლეთში ისევ ისეთ პატივშია, როგორშიც საუკუნეების წინ, ამ ქვეყნის რელიგიურ კულტურას უკავშირდება. Მიუხედავად იმისა, რომ ქვეყნის მოსახლეობის დიდი ნაწილი ბუდიზმის მიმდევარია, მონღოლეთის სავიზიტო ბარათი ამ კუთხით მაინც შამანიზმია. Ცამეტი წლის ვიყავი, როცა სული გამომეცხადა და მითხრა, რომ მისთვის სხეული უნდა დამეთმო. Მას შემდეგ შამანიზმი ჩემი ცხოვრების განუყოფელი ნაწილია. Ამ ზანზავაკითა და კვერთით სულის გამოძახება შემიძლია, რომელსაც სხეულს ვუთმობ და ის ადამიანებს განკურნებასა და მომავლის წინასწარმეტყველებაში ეხმარება. Თეთრი სული, რომელიც ჩემთან მოდის, მე-13 საუკუნეში ცხოვრობდა და იმ პერიოდის დიალექტზე საუბრობს. Ასევე შემიძლია შავი სულის გამოძახება, თუმცა ის რიტუალი გაცილებით რთული და სახიფათოა. იურტაში მაგიდაზე რძე, არაყი და ყველა ის პროდუქტია დალაგებული, რომელიც ოჯახში მოიპოვება. Რიტუალის დაწყებისას შამანი ბარაქი შელოცვებს, ჯერ ამ პროდუქციას უკითხავს. შემდეგ კი ტრანსში გადადის და ჩემი მომავლის განსაჭრეტად მიხმობს. ესენი ვინ არიან? საელ ცამბედი. გურჯოსას. ესენი ქართველები არიან თბილისიდან. რა ქვია? გიორგო. რა რა ქვია? გიორგი საქართველოდან ჩამოვიდა. აინტერესებს რამდენი შვილი ეყოლება და როდის? ერთი პაპიროსი მომაწევინეთ. შამანმა სიგარეტს მოუკიდა, ზომიერი ნაფაზიც დაარტყა გვერდზე, მომისვა და დაიწყო. შვილები რომ ყავდეს, ბავშვებს თავადაც კარგად უნდა მოეპყრო, მათთვის რამე სასიკეთო გააკეთო. მე შენი ჩახურული არხები გავხსენი, ახლა წადი, განმარტოვდი და ეს რძე მოისვი. იურტაში შემობრუნებულს შამანმა ახალი დირექტივა მომცა. წადი და ეს არაყი მზისკენ გადაასხი, ბუნების სულებს ზღვენი შესწირე და დაიმახსოვრე. თუ უპოვარ ბავშვებს დაეხმარები, შვილი ერთ წელიწადში შეგეძინება. ისე სამი ბავშვი გეყოლება: ტყუპი, ბიჭები და გოგონა. ამ სასიხარულო ამბის მოსმენის შემდეგ ის ხა დაგვრჩენო და სუფრას მისხდომოდით. Კერძი კი რა თქმა უნდა ტრადიციული მონღოლური ჰქონდა.
Poți tradițiulat țagan sari sau tetri twis presa sau uzi a câteben. Ești toarist calendri te-a halit elis dat goma semtchova. Radgan mongolips post neuli arcu conda, kerchim holut dacă pilit scris horcida cuili gamoi reneboda. Tradiția dremde grzel de ba, halit elis games romel mongolur ojachi tarunda șehuidat, poțit gadima spindel de bian. Bodzi შემოხვევა რამდენიმე მეთოდით შეიძლება. Შესაბამისად ფორმებიც განსხვავებულია. კუჭები არა აქვს. ზოგს კურდღლის ფორმა აქვს, ეხა მე შევეცდები მონღოლებს ვაჩვენო ქართული ხინკალი როგორი ხვევა. შეხვეულ ბოდს სპეციალურ ქვაბში ათავსებენ. Amazi gama vida? Es organ opilebiani ortklis kvabia. Pirolshi adugebuli tsqalia. Zemodan es langari edgmeba romelzets boots valagebt. Ortklze kerdzis momzadebas daakhloebit 15-20 tsuti sjirdeba. Boodzis kharshvis paralelurad mongolikalebi traditsiul sasmels rdzian chaisats amzadeben. Tumtsa rotsa suprazze khinklis tskhel-tskheli tsinapari shemodis. Cartulebi rdzesat da chaisats mongolebs utmobt. Mongoluri khinkali kilotsat qelas chamtelobas gisurvat sakartvelo gamagdi. Ai ese gaumarjos. Gaumarjos. Ore! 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 Ore!